ზოგიერთის სახელმწიფო რაზმი იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს განყოფილება სამართველო იყო თბილისში 5 წელს მოხდა გადმოცემა მუნიციპალიტეტებს მოხდა გადმოცემა ამ რაიონების და მე როგორც პროფესიონალს მიმაჩნია ეს იყო დიდი შეცდომა მოშლა გამეიწვია ესე თუ ასე ამ საკითხემ კადრები რა შეეხება კადრების მომზადებას 90 წლიდან თითქმის კადრი არ გადამზადებულა ინვენტარი როგორც ასეთი ინვენტარი შეძლებს დაგვარად მე წემანს აღვნიშნე რომ სამაზრო მანქანა დღესდღეობის ეტი 250,000 ლარამდე მიდის შეცენა რა საწყისი ფასი რა 260 ჩვენ კონდა ამაზე საუბარი ნუ გუბერნატორიც ჩარეული იყო გამგებელიც ჩარეული იყო და ვერ მეხერხეთ ალბათ იმის გამო რომ თანხები ვერ გამოინახა და რა ვიცი რაც შეეხება სასულს აპარატებს ჩვენ კონდა წინა კონდა ლაპარაკი გამგებლებთან ერთთან და გუბერნატორის მოადგილესთან დავლეკეთ გავარკვიეთ 3500 ლარიდან 4000 ლამდე იყო და დაგვიდა რომ შეგიძენ თუ რა შეგიძენ თუ დაპირებები იყო რა დაპირებები არის ჩემი ზირზადი მოთხოვნა იყო ტექნიკის შეცვლა გადაიარაღება ეს ძირეული საკითხი რაც მიმაჩნდა მე გაგეთებულიყო თქო ამ სამსახურში ეს მოთხოვნა იყო რომ წელს 5 წლიდან 6 წლიდან ცირთადად მე მასზე მაქვს საუბარი რომ ერთი მანქანა გამოხდავდა დაპირებები იყო და ახლაც არის დაპირებები რომ არის საქმის ქუში არიანო და ასე მეტყვი ჯერჯერობით ავიც ამ ეტაპზე ვართ რომ ძველი ტექნიკის ამარაბჩებით ძირითადად ყავს ორი სახელმწიფო ავტომობილის ძილები გამოშვებული 99-90 წლებში მაქსიმალურად მუშაობს ეს მანქანები მაგრამ როგორც ასეთი აგრეგატები თითქმის ამორტიზირებულია და სასურველი კი იყო ერთი ნორმალური მანქანა სწრაფი რეაგირებისთვის ამხელა რაიმე რომ შეეძინა ის კი შეიძლება და მქონია რა მოხერხდა რა მე თვითონ ვარ შემს რომ წარმოთქვი რომ გუბერნატორის მოადგილე ურეკავდა რამაც ნიკოლაიშვილს მანქანა გვინდა ორ სამცი ჩემი თვალწინ დარეგა და ეს დაპირება გრძელდება და 2005 წლიდან 2012 წლამდე დღემდე რაფერს ხედავთ რა ახლა იქნება კადრები შეჩევა ხდება რა თქმა უნდა ის ვარდა და თქვენ კარგად იცით კადრები შეჩევაში ეს დიდი როლს უკვე უფროსი და თამაშობს თქვენ თან კარგად იცით და მანქანები არის ტექნიკა არის ძველი შემდეგ დასაც მე ფორმა საბრძოლო შეკვა და რა ვიცი რა რულები არის 240 ლარს გებულო მაგალითად. საერთოდ ჩვენ ხალხები და წოლების 240 ლარს. და რა ვიცი, მგონი 240 ლარი. ძალიან ცოტა ყველა სხვა მინიმუმია.